ცხოვრობ 20 წელი ამ სოფელში. ნებისმიერი მომსვლელი თავრობა გვირდება წყალზე. შედარებით გაკეთდა. ეს 1-2 წელია მუშაობს. ორ დღეში ერთხელ ერთ საათს ვიღებთ არყოფნის მოსახლეობას. დასალევად გლახა ცუდი წყალია. სარწყავის ერთ დარ გაგვაჩნია არავის. არც თავრობა გვეხმარება, არც კრედიტებს გვაძლევენი აქვს. გვაქვს მიწა, მაგალითად, არის უმრავლესობას არ აქვს, 99%-ს გაუფორმებელი აქვს, ხალხი ჩადის, არ უფორმებს. თოცნებას მივეცით ხმა. მთელი წლები მასთან ერთად ვიყავით, მუშაობდით. შეპირებები ბევრი იყო, არაფერი არ გაკეთებულა. არჩევნებამდე მე მგონი რომ თუ რამე არ გაკეთდება, არავითარი არჩევნებში მიღება არ იქნება, პროტესტს ვაცხადებ. ჯერ წყალს მიწები დაურეგისტრირონ ხალხს, რაც აქვს. ადგილობრივთან უგაყიდიან, კონკურსზე ნოაუტანენ, ისეც არ აქვს შეიძლება. არალის სარწყავი საერთოდ არ გააჩნია. გამოყვანა უნდათ პროექტში ჰქონდათ, კიდე არ გააკეთეს მაინც და ერთი და იგივეა. მიდის, მოდის, თავრობა იცვლება, მაინც ხალხი უძლურია. უკვე მიგრაციას აკეთებს ხალხი. მიდის სოფლიდან და ასე რომ ერთი სიტყვით არ შეგვიძლია ცხოვრება აქ. გაუსაზრის მდგომარეობაში ვართ.